პორტუგალიის ნაკრები ხვდება შვეიცარიის ნაკრებს, რომელშიც თამაშობენ ეროვნებით ფრანგი, იტალიელი, გერმანელი, ჩილელი, სენეგალელი, ზიმბაბველი, პორტუგალიელი, კოსოვოელი, ხორვატი. მოკლედ პორტუგალიის ნაკრები ეთამაშება გაეროს რა. მოგესალმებით ვარშტაინერიდან, უერთდები გურგენას მოლოცვას გაუზერებო გილოცავ ჩემპიონთა ლიგის მოგებას. რაც შეეხება პორტუგალიის ნაკრებს, შარშან რეალიდან გავშვებული კრისტიანო რონალდუს წელს გამოეკომა გალიონელ მესი და მწვავედ გააკრიტიკა მადრიდის რეალი. ამით მესიმ დამყარა კიდევ ერთი რეკორდი. გახდა პირველი ბარსელონელი, ვინც მადრიდის რეალს აკრიტიკებს და ჩვენ რეალის ფანები ვეთანხმებით. UEFA-ს ერთა ლიგის პირველ ფინალის დრაგაოზე პორტუგალიისა და შვეიცარიის ეროვნულ ნაკრებთა შეხვედრა გამოავლეს. ევროპის მოქმედი ჩემპიონი მეგობრები ისტორიაში მეორე მნიშვნელოვან ტიტულს ეშურებიან. აი მესაათეები კი ლამის საუკუნის წინ ოლიმპიადის ფინალური შეხვედრის შემდეგ წარმომადგენლობითი ტურნირის მოწინავე კვარტეტში პირველად ითამაშებენ. ერთა ლიგის გამარჯვებული გუნდი მიიღებს 10.5 მილიონ ევროს და ვერცხლის თასს. და მე მგონი ალბათ წესით ამ ამბოს რონალდუს უმალავენ კაც რომელსაც თვეში აქვს 9 მილიონი ხელფასი და სახში უდევს მარტო 5 ოქროს ბურთი. კიდევ ერთი ამბავი რონალდუზე, PSG მას რეკორდულ წელიწადში 45 მილიონიან კონტრაქტს თავაზობს. ჩვენ ამ გარიგების აუდიო ჩანაწერი მოვიპოვეთ. მოუსმინოთ. გამარჯობა კრისტიანო. მე PSG-ს ფლობელი მილიარდერი შეიხი ალ-ხელაიფი. კი, მივხვდი, აბა ახლა გამორთულ ტელეფონზე სხვა მიდამირეკო. თუ ჩვენთან გადმოხვალ, წელიწადში 45 მილიონს მიიღებ და მბაპეს 7 ნომრიან მაისურსაც შეჭაგაცმევთ. და მბაპეს? მბაპეს პერესი ჩააცმევს 7 ნომრიან მაისურს. რა მაინტერესებს, აი ხელფასიდან საპენსიო ფონდის 2% თუ ჩავმეჭრება. თუ გინდა შენს ხელფასს ბუფონს ჩაურიცხავთ და იმას გამოვარდი ხოლმე რა. ეგ უკვე 40 წელს გადაცილებულია და ამოწერილია საპენსიო სისტემიდან. მე თუ პარიში გადმოვალ, საუკეთესო ადგილზე უნდა ვიცხოვრო. ძველებური სტილის შენობები მოგწონს? კი. ხო და კაკრას აგვისტოში ვჩებით ნოტრდამის რესტავრაციას. კარგი, გადმოვალ, ოღონდ ერთი პირობა მაქვს. ჩემპიონთა ლიგა უნდა მოვიგოთ. ესეც ბაო, გადმოსვლა თუ არ გინდა, რას მალაპარაკებ ამ ნახანს? ბოლო ხუთ ოფიციალურ შეხვედრაში მეტოქეთა სტატისტიკური მაჩვენებლების გათვალისწინებით შვეიცარია მეტოქეზე 1.5-ით მეტ, კარში 6.5-ჯერ ურტყავს, თუმცა ასევე 1.5-ით ნაკლებ თამაში საშუალოდ 6 კუთხურს ასვლის. ორივე მეტოქე საშუალოდ 2-2 ყვითელ ბარაზგებულობს. გარდა ამისა, მესაათეები მეტოქეზე 2-ით ნაკლებ საშუალოდ 9.5-ჯარ იმას აგროვებენ, თუმცა 1.5-ით მეტი თამაში საშუალოდ 2.5 გოლი გააქვთ. ბეტბარი ვაგრძელებს გასტი ექსპედიციაში მონაწილეობას და დღევანდელი ჩემი პროგნოზია მეტი ჯარიმა. პირველი ერთა ლიგის პირველი ნახევარფინალია, საწორდე დეს ფინალი, ზოგადად ორივე გუნდი გამოირჩევა უხეშობით, განსაკუთრებით კი შვეიცარია. რაც შეეხება ამ თამაშს, ვფიქრობ რომ შვეიცარია ყველაფერს იკადრებს, ასე უხეშად რომ ვთქვა, არც პორტუგალია დააკრებს ჯარიმების აღებას და მოკლედ ვფიქრობ რომ შვეიცარიამ თავიდან შეაკავა, რადგანაც ფაქტობრივად გასვლით თამაშია. ამიტომ მეტი ჯარიმა. ჩემი პროგნოზია ამ თამაშში რონალდუ გაიტანს გოლს. და რატო? ნუ ეხა იმიტომ რომ პრინციპში მეტი არაფერი აღარ დარჩა ამ კაცს გარდა იმისა რომ ამ ტურნირში და ამ პიცას რომ ისევ ის რონალდუა და მართლა არის ეხა ისევ ის რონალდუ, აქედან გამომდინარე მგონია რომ რონალდუ გაიტანს გოლს. ლიდერბეტის მოცემული ვრცელი პროგრამიდან ვირჩევ ორ მაგ პოზიციას 1x და 3.5-ზე ნაკლები გოლი. კლასის, მოედნისა და რონალდუს ფაქტორის გათვალისწინებით ბუნებრივია პორტუგალია დამდეგ შეხვედრაში თავარი ფავორიტია. ისიც აღსანიშნავია, რომ მეტოქე და ბოლო 3 დაპირისპირებაში თითოეულ შეხვედრაში 2 გოლზე მეტი არ გასულა და ვფიქრობ, რომ უგოლიანი არც დამდეგი შეხვედრა არ უნდა გამოდგეს.